ისარები ხამშალა. რა თქმა უნდა, მეტი არა, ყველა სუშლის მე მგონი ხეს. იმიტომ რომ ბავშვები აქ დასასვენებლად არიან ჩამოსულები და არა აი ამ ტრის ჩასახავად. დისკომფორტს ქმნის. ეს შეიძლებოდა გაკეთებულიყო, ვიდრე დაიწყებოდა სეზონი. ან მერე. რა თქმა უნდა, მიუღებელია ტურისტულ სეზონზე, ასე რამე არ შეიძლება, მაგრამ რა ქნა. რა დის დამთავრდება სარემონტო სამუშაოები? არ ვიცი, მაგას ვინგებ. მაგას ვერ ამოვიგებ. უკვე ორი წელია მიმდინარეობს ძლიერად პარკის შესასვლელის და ცენტრალური პარკის რესტავრაციის სამუშაოები. დანგრეული იქნა ერთი ბინა და გამოსახლებულია იქიდან 13-ამდე ოჯახი, რომელსაც ჩვენ ვუხდით ბინის ქირებს. ბინის მშენებლობა მთლიანად დამთავრდება სექტემბრის თვეში და ეს მობინადრეები და უბილი ბრუნდებიან ისევ თავთავიანთ საცხოვრებელ ადგილებს. ასევე პარკში მიმდინარეობს ხუთვარსკვლავიანი სასტუმროს მშენებლობა და ძალიან მაღალი ტემპით და სექტემბერში უკვე გაიხსნება სასტუმრო და წლის ბოლოსათვის უკვე მთლიანად ექსპლუატაციაში იქნება მიღებული. კაფეში ცენტრალური პარკის შესასვლელში ჩვენ გადმოგვეცა სახელმწიფოდან სავაჭრო ობიექტი, სასკვების ობიექტი, რომელიც ამ ეტაპზე აუქციონზეა გამოცხადებული. ამოქმედდება ეს სასკვების ობიექტიც და აგრეთვე მიმდინარეობს ორი ხიდის მშენებლობა. აქედან მრგვალი ხიდი 10 დღეში უკვე იქნება ექსპლუატაციაში მიღებული, ხოლო მეორე ხიდი სექტემბრის თვეში გაიხსნება. მომავალ სეზონზე რა თქმა უნდა იქნება საკურორტო სიტუაცია უკვე შექმნილი და სიტუაცია ისეთი, რომელიც აუცილებლად უნდა დახვდეს შემოსულ ტურისტს, ჩვენ მოქალაქეებს და ყველა ბორჯომელს.